თუ ბავშვებს არ ვასწავლით პატარაობიდანვე სვანურს სოფო მე ხომ მოვინდომე სვანურის ეს არის ურთულესი პატარა ბავშვმა უნდა ისწავლოს იმიტომ თხოვე მნიშვნელოვანია რომ ეს იყო საოცარ არ დაიკარგოს სვანური ასევე ყველა მიხდება რა ლამაზია და თუ ნახავთ სოფლების დასახელებას სახელების მიხედვით ესე რასაც მღერიან ზოგი 40 საუკუნისა და ეს ენა მეგრული ისა რა ქვია სვანური მეგრული სარიოს არის უძველესი ხალხო დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე ძველია ამის ასაკის ენების მკვდარი ენები ქვია მეცნიერულადაც და არამეცნიერულადაც და ამ ენის დაკარგვა იქნება აი დიდი ტრაგედია იმიტომ რომ ამ ენაში დევს იმდენი საიდუმლო სამყაროს მე რომ მკითხოთ ამ ენაზე შეიძლება იმდენი ამის ამოხსნა იმდენი ამის გაგება რომელსაც სხვა ენოვანი ადამიანი ვერ იგებს რომ მეცნიერებისთვისაც ეს აბსუსია ამის დაკარგვა და სულ არ უცვისი ზუსტად ალბათ სადღაც 30000 ადამიანი ლაპარაკობს ეს არის ძალიან ცოტა თავარია რომ ბავშვებს ვასწავლოთ სვანური იმიტომ რომ ბავშვი ადვილად სწავლობს და დიდები უკვე აი ესეთი არ არის სვანურზე ეგეთი ეს აი არა სვანურზე ეს მეგრული ეს არ დამოჯმა გამოსცა მეგრული წამოვიღე სვანურის არა ორივე ლაპარაკობს მეგრულზე და სვანურზე ხაშოს მეგრულს არა ასეთივე არის ესე მეგრულის გამოსცა და სვანურის სვანური ამ ქონდა და ესე იგი ხო ის მეგრულზე განსხვავებით ღმერთმა ამრავლოთ მეგრელები მაგრამ მეგრულის მწოდნე ბევრია ხო ბევრი არის მაგრამ ახალგაზრდებში ეხა ეგეთჭი გავიგე მაგრამ ასეთი კატასტროფული მდგომარეობა როგორც სვანურსა ანუ უპირველესად სვანურია გადასარჩენი მე მეგრული იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ლიტერატურული ქართულის იმ ქართულის რომელთაც ასე ვამაყობ და რომელიც ასე გვეძვირფასება იმისი თავარი წყარო იმისი თავარი საფუძველი აი მე რო ბრაზდები ხომე სეივს რომ ამბობენ და 1000 უცხოენოვან სიტყვას რომ აკვეტებენ იმაში რა ქვია кейსი რო იცი ხომ ჩვენ რა кейსი თქვი რა საქმე რა кейსი ახლა ეს кейსი იყო რა кейსი იყო საქმე ლოკაციაც და რომელსაც ესე შევჩნიეთ ესეც კი ადგილი ჩვეულებრივ არის სიტყვები ვერ შევ ეხა ინტერნეტი შეიძლება ვერ შევწერ ჯანდაბ არც უნდა შევწერ უნგრელებს სეივი რატო უნდა ვთქვა მე ეს ნახტომი უარდა სეივი რატო უნდა ვთქვა აი ვერაფერ ვერ ხვდა ხო და თუ მაინც და მაინც გვინდა რომ რაღაც სიტყვებით გავამდიდოთ ჩვენი ენა აგერ გვაქვს მეგრულიც და აგერ გვაქვს სვანურიც სოფლიოში უძველესი ენები იმდენი ულამაზესი სიტყვა იმდენი აი გავოგნდებით და გამოვიყენოთ რა ასეთი სიმდიდრე გვაქვს მე რა ქვია ქართულებს და ვერ ხვდებით რომ როგორ უნდა გამოვიყენოთ